Միտգոմա ունդա շեի ծվալով, հատքմա ունդա ամստորը տամ որգանիզացիապիս խրիդան պիրվոլ ռիկշի։ Իմ պերիոչի դավուբրունդեպի տիտոն շեզգուտոյպս դա իմ դրոյպիտ պանջարաս ագրեց ոտեպուլ Մատկան մոտիոտը ինձիատիվ աստորդ Մատկան մոտի մատի կոմունկարդմա ուդա մատի ինձիատիվով դա մատի սուրվիլի իխո, իսրոմ սարդը չեզղուտովի ար շեխեբոդա մատ բիզնես։ Դարատկմա ուդա ակ հասև է արերտղլաղնիշտ Դա ամ թվալսազրիսիսը ստորը տամասեմ սախուրել ոտա չվենի կոնսուլտացի էվի բիզնեստա, մեր վերդավետ հախմեմիր ատքման ունդա իմասրով մերդի տղիթա ադրեյանդ ունդա զորի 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 տղիթա ադրե
და ჩვენ ქონდა პირდაპირ შეხვედრები, სადაც ბატონი რეზოც რა პირადად შევხვდით მათ შორის ბატონ რეზოთანაც ქონდა კომუნიკაცია, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ვერ გვექნებოდა კომუნიკაცია შეხვედრების პროცესში ყველა სავაჭრო ობიექტის მესაკუთრესთან, მეპატრონესთან, მაგრამ ასევე საკოორდინაციო საბჭოს ფორმატში. ჩვენ დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში ვსაუბრობდით იმაზე, რომ მთავრობა მსჯელობს ინტენსიურად იმ შესაძლო შეზღუდვებზე, რომელიც უნდა ემსახურებოდეს მობილობის დაგდებას, მეც მათ შორის ბრიფინგების კომუნიკაციის დროს, და ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ ეს შეზღუდვები დიდი ალბათობით შეეხებოდა სავაჭრო ქსელებს, იმ არაუცილებელ ბიზნეს აქტივობას, იმ არაუცილებელ აქტივობას, რომელსაც ჩვენ ვხედავთ დღეს, ვხედავთ თქვენ ეკრანებზე და ვხედავთ მაღაზიებში. და გარდა ამისა, ასევე გარდა ამისა, იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ სწორედ ამ კომუნიკაციის გზით ვეცადეთ იმ ბალანსის დაკავება, რომელიც ერთის მხრივ მიმართული იყო იმ ეპიდემიოლოგიური ვითარების მართვაზე, მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დაგვეცვა ამ ბიზნესის და არა მარტო ბიზნეს მესაკუთრეების, არამედ დასაქმებული პირების ინტერესები, რაც ჩვენთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. და სწორედ ამ კომუნიკაციის შედეგად ჩვენ დავინახეთ ბიზნესისგან, როდესაც ესენი ამბობდნენ, რომ დეკემბრის თვის გაყიდვები არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერიოდი მათ მთელი წლის საქმიანობაში, რომ მათთვის დამღუპველი, პრაქტიკულად ეკონომიკურად დამღუპველი იქნებოდა მთელი დეკემბრის განმავლობაში გაჩერება, და სწორედ ეს ერთკვირიანი პერიოდი არის ერთგვარი კომპრომისი, რომელიც ჩვენ ბიზნესთან ერთად შევიმუშავოთ. და რაც შეიძლება იმას თუ ვნახავთ თუ არა იგივე შედეგებს ამ ერთკვირიან პერიოდში. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პირველ რიგში, როგორც ბატონი რეზო, ისევე მისი კოლეგები, სხვა დიდი პირველ რიგში დიდი სავაჭრო ქსელების მეპატრონეები კიდევ ერთხელ გაიაზრებენ იმ უდიდეს პასუხისგებლობას, რომელიც მათ აკისრიათ, დაიცავენ და უზრუნველყოფენ ამ სეილების საახალწლო გაყიდვების პროცესს, იმ წესების დაცვით, რომელიც პირველ რიგში უზრუნველყოფს იმას, რომ დისტანცია იქნება დაცული მათ მომხმარებლებს შორის. ეს ძალიან მარტივია. ჩვენ ჩვენი მხრიდან გვექნება კომუნიკაცია, როდესაც ჩვენ კიდევ ერთხელ მივიღებთ შესაბამის ზომებს და კიდევ ერთხელ ვუჩევთ მათ, რომ დაიცვან ყველა წესი.